We love this country. ჩვენ გვიყვარს საქართველო, მისი ბუნება, მაგრამ შევწუხდით, როცა ვნახეთ, თუ როგორ ეყარა ნაგავი ამ მართლაც მშვენიერ ბუნებაში. ჩვენ გადავწყვიტეთ დაგვესუფთავებინა შატო მუხრანი და მიმდებარე სოფლები, რაშიც მოსახლეობაც დაგვეხმარა. ძალიან გვიხარია დასუფთავების აქციაში მონაწილე ამდენ ადამიანს რომ ვხედავთ. ეს ძალიან ლამაზი ადგილია და გვინდა რომ ყველამ გააცნობიე რომ ის რომ არ შეიძლება ასეთი ლამაზი ბუნება დაბინძურებული იყოს. დღევანდელ აქციაში 300-მდე ადამიანი იღებს მონაწილეობას. ვიხარია რომ ასეთი მხარდაჭერა გვაქვს სამინისტროებისა და ადგილობრივ მოსახლეობისაგან. ჩატო მუხრანმა დაიწყო პილოტური პროექტი ეკოლოგიის მიმართულებით და ჩვენ ვცდილობთ რომ თანამშრომლებიდან დაწყებული ადგილობრივი მოსახლეობით დამთავრებული ასევე სამთავრობო და არასამთავრობო ორგანიზაციებს გაუჩინოთ კორპორატიული სოციალური პასუხისგებლობა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისათვის და ამავდროულად მეპირადად ვთვლი რომ ბიზნესი, რომელიც ფუნქციონირებს საქართველოში, ვალდებული უნდა იყოს გააჩნდეს ეს სოციალური პასუხისგებლობა.